მისიც იგნით შეიმეცნეს საქართველო, ნახეს საქართველო, მიიღეს ინფორმაცია საქართველოს შესახებ და უკვე საკუთარ იდენტობაზე დაიწყეს ლაპარაკი. აჰმედ მელაშვილის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ის არა მხოლოდ ქართველებში აღვიძებდა ეთნიკურ იდენტობას, ან ის ძირითადად კულტურის მიმართულებით მუშაობდა, არამედ ყველა იმ კავკასიელში, ვინც რუსეთის იმპერიას იყო გამოქცეული და ცხოვრობდა ოსმალეთის იმპერიაში. ეს იყო ძალიან საინტერესო მიდგომა მისი მხრიდან, გონივრული მიდგომა, და მან სწორედ ჩრდილო კავკასიელებშიც დაიზახრა უდიდესი პატივისცემა. აჰმედ მელაშვილის მოღვაწეობა მრავალფეროვანი არის. ბუნებრივია, მან იცოდა, რომ არსებობდა აქეთ საქართველო და ცდილობდა კონტაქტები დაემყარებინა ქართველებთან. ქართული ანბანის შესახებ მან შეიტყო ერთ-ერთი ემიგრანტი ქართველისგან, რომელიც მან გაიცნო თურქეთში და ეს ანბანი შემდეგ უკვე გამოვა, თორემ თვითონ აპირებდა ლათინური შრიფტით ქართული ანბანის შექმნას. რა მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს ჩვენთვის დღეს? ჩვენ აქეთ რკინის ფარდით აქეთ მოქცეულმა ქართველებმა თურქეთელი ქართველების შესახებ ძალიან ცოტა რამ ვიცოდით. ეს იყო ბოლო პერიოდში, უფრო 80-იან წლებში აქტიურად დადგა ეს საკითხი და ჩვენი კინორეჟისორები, ან ჩვენი თურქოლოგები თუ შეხვდებოდნენ იქაურ ქართველებს და ისაუბრონენ, ფაქტიურად არ ჩვენ არაფერი არ ვიცოდით. ეს ჩვენთვისაც ტაბუდადებული თემა იყო და აღმოჩნდა ისე, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ჩვენ იქ აჰმედ მელაშვილის მოღვაწეობით დაგხვდნენ უკვე მომზადებული, საქართველოზე უკვე შეყვარებული და თავის თანამოძმეებთან სასაუბროდ გამზადებული ქართველები. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა და ამიტომ აჰმედ მელაშვილის სამართლიანად თურქეთელი ქართველების ილია ჭავჭავაძეს ეწოდება.